განეიტრალებულია რა. ვეღარ ამოიღებს და გინდაც ამოიღოს თავისი იარაღი, ვერაფერს ვერ დაინახავს. ეგ ერთი ჩემი რჩევა იქნება. მეორე, თუ ქარი შენ წინააღმდეგ არის და იქით ისროლე, გაზს წამოიყენ შენ, ისე ვერ დაზიანდები შენ, როგორც ის დაზიანდა, ვისაც ის ძირითადი მასა გაზის მიუვიდა. რეკომენდირებულია რო გაისვით იმ ადგილს 1-2 მეტრით მოშორდეთ რა, თვითონ იმ არეს. <coughs> მანქანაში არ ისროლოთ, დახურულ სივრცეში არ ისროლოთ. იმას არ ვიძახი, რომ თქვენ მოკვდევით, მაგრამ თქვენზეც იმოქმედებს. მე მქონია შემთხვევა ეგრე ვისროლე და ქარი იქიდან უბერავდა და <coughs> რაღაცა დამაზიანა, ოღონდ ისი არა. ეხლა ეს გამოიყენება 2-3 მეტრიდან. იმის იქით ეხლა დათო შეახო გაზმა სამმა გაასხას. მოდი ესე ვთქვათ, ვთქვათ დაინახა და ესე გააკეთა თვალები ან ცხვირი და არას უთქავს. აი ეს სროლის დროს იმხელა წნევა აქვს, რომ თვალიც გუგვაში შეიძლება ცხვირში და ტუჩებზეც მიაღწევს. ასე რომ ის დააზიანებთ ყველა შემთხვევაში.